თითქმის ერთმა მილიონმა ადამიანმა მოითხოვა თავშესაფარი ევროკავშირში, შვეიცარიასა და ნორვეგიაში 2022 წელს. ეს მაჩვენებელი წინა წლის მონაცემებთან შედარებით 50%-ითაა გაზრდილი. მიუხედავად იმისა, რომ მათმა უმეტესობამ საზღვარი ლეგალურად გადაკვეთა, არიან ისეთებიც, რომლებიც გემებისა და ნავების საშუალებით არაკანონიერად მოხვდნენ ევროპულ ქვეყნებში. ევროკავშირის თავშესაფრის სააგენტოს ინფორმაციით, ყველაზე მეტი 122,000 განაცხადი სირიელებისგან შევიდა. შემდეგ არის ავღანელების 129,000 განაცხადი, ხოლო მესამე ადგილს ეთნიკურად თურქები იკავებენ 45,000 განაცხადით. ეს მონაცემები არ მოიცავს 4 მილიონ უკრაინელზე მეტს, რომლებიც რუსეთის მიერ უკრაინაში შეჭრის შემდეგ საბრძოლო მოქმედებებს გაექცნენ. ეს არის თავშესაფრის მოთხოვნის ყველაზე მაღალი მაჩვენებელი 2015-ისა და 2016 წლის ლტოლვილთა კრიზისის შემდეგ. ევროკავშირში თავშესაფრის მაძიებელთა ზრდას, COVID-19-ის გამო დაწესებული შეზღუდვების შემსუბუქებასა და გაუქმებას, ასევე მსოფლიოში მიმდინარე კონფლიქტებსა და საკვების კრიზისს უკავშირებენ.